თბილისის მერიის წინ კოოპერატიულ ბინათმშენებლობის მონაწილეთა აქცია გაიმართა, ისინი კუთვნილი მიწების დაკანონებას მოითხოვდნენ. 2009 წელს თბილისის საკრებულომ მიიღო გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც 1500 ოჯახს მიწა უნდა გადასცემოდა. რეალურად კი მხოლოდ 300 ოჯახი დაკმაყოფილდა. მეწილეთა განცხადებით, მათ კუთვნილ ტერიტორიაზე ახლა აზერბაიჯანული კომპანიის მშენებლობა მიმდინარეობს. აქციაზე ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრი ჯაბა სამუში ამევიდა. ის დაპირება რაც 2010 წელს იყო მიწებთან დაკავშირებით, რომ ამ ხალხს 1000-ზე მეტ ადამი ოჯახს უნდა მისცემოდა მიწები, ერთხელ და სამუდამოდ დასრულდეს და გაუთავებელი ორწლიანი საუბარი, რომ ნუსხა არ არის მომზადებული, არაფერი არ ჭირდება, ეს ნუსხა გამზადებულია ფაქტობრივად და თვითონ ამ ხალხმა გაამზადეს ეს ნუსხა. მოგვატყუეს ალბათ კიდევ, რომ მიწის ნაკვეთებს დაგირიგავთ, შევიტანეთ საბუთები, ყველაფერი რაც საჭირო იყო, მაგრამ დღემდე პასუხი არ ვიცით. არავითარი პასუხი არ არის. ჩვენ რა ვქნათ ასე გაჭირვებულმა ხალხმა?